თანამედროვე სადგური თბილისის ისტორიულ ტერიტორიაზე არქიტექტორებისა და საზოგადოების ნაწილი მერიას მიმართავს და პროექტის შეჩერებას ითხოვს. სპეციალისტების მთავარი პრეტენზია იმ სადგურს ეხება, რომლის მშენებლობაც ვარდების მოედანზე მიმდინარეობს. ჯერჯერობით უცნობია, რა ბედიელის ახალსაბაგიროს ან რა პროექტით გაგრძელდება მშენებლობა. სპეციალისტები კონსულტაციების გამართვას ითხოვენ. ამ სახლს რო გაიარა, საშინება ეკლება. გრიბოედოვის ქუჩის მოსახლეობის ნაწილი საბაგიროს მშენებლობას აპროტესტებს. საბაგიროს საყდენი ბოძი უკვე დადგეს ქუჩის დასაწყისში. სადგური ვარდების მოედანს ფუნიკულიორთან დააკავშირებს. ქუჩა არის ძალიან ვიწრო, მოძრაობა არის ძალიან შეზღუდული. ეს ერთი. მერე ორ სახლები არის მოფამფალებული კბილებივით. ამან უნდა გადაგვიგრიალოს და გადმოგვიგრიალოს იმან, რა ქვიან, აგრეგატმა. და საშინლად წუხართ ამის გამო. თბილისის ისტორიულ ტერიტორიაზე საბაგიროს თანამედროვე სადგურის მშენებლობას აპროტესტებს არქიტექტორების ნაწილიც. ყველაზე მძიმე შედეგი, რაც შეიძლება მას მოყვეს, ეს არის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის ელემენტების, სადგურის, ანძების განლაგება ქალაქის ისტორიულად ჩამოყალიბებულ ქსოვილში და ეს ქსოვილი კიდევ ყველაზე სათუთი არის. დედაქალაქის ძველი იერსახის დასაცავად სპეციალისტები თბილისის მერიას საბაგიროს ასაშენებლად ალტერნატიულ ტერიტორიას თავაზობენ. რუსთაველის გამზირზე მეცნიერთა აკადემიის მიმდებარედ წლების წინ უკვე მუშაობდა საბაგირო. ახლა ეს შენობა ისტორიული მემკვიდრეობაა, თუმცა თვლიან, რომ მისთვის ძველი ფუნქციის დაბრუნება ახლის აშენებაზე მისაღებია. ჩვენო პროექტს ვეწინააღმდეგებით, უფრო მეტი სასხოვრებელი შენობების თავზე უნდა გადაიაროს ახალმა პროექტმა, ვიდრე ძველი საბაგირო იყო გაჭიმული. საბოლოო გადაწყვეტილება თბილისის მერიაში ჯერ არ მიუღიათ. მიუხედავად იმისა, რომ ვარდების მოედანზე წინამთავრობის დროს დაწყებული მშენებლობა ქალაქის ახალი ხელმძღვანელობის დროსაც გაგრძელდა, არ არის გამორიცხული, რომ მუნიციპალიტეტში დემონტაჟის გადაწყვეტილებაც მიიღონ. თუ საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული იმასთან დაკავშირებით, რომ ძველი შენობიდან მოხდეს საბაგირო სადგურის, ასე ვთქვათ, ასვლა და ასე ვთქვათ, მისი შემდგომი ექსპლუატაცია, ესეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ის პირველადი მდგომარეობას დაუბრუნდება. პროექტის მშენებლობის ღირებულება ოფიციალურად 7 მილიონ ლარს აღემატება, რა გადაწყვეტილებას მიიღებს თბილისის მერია 3 თვის შემდეგ გაირკვევა.